მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო, მაყურებლებო. ეს Business Face-ია, საქმიანი პოდკასტი, სადაც ვსაუბრობ ბიზნესზე ისე როგორც სინამდვილეშია. მე კი მისი ავტორი სერგო ავსეჯანიშვილი გახლავართ. მოკლედ დღევანდელი პოდკასტი და როგორც ყოველთვის ხუთშაბათობით არის მოკლედ დაორგანიზებული DPT Consulting-ის მიერ. და მინდა აღვნიშნო სხვათა შორის, რომ ანუ აი ესეთი სერია გვაქვს ძალიან საინტერესო პოდკასტების, რომელიც ეხება სამართალს და ვწევთ ისეთ საკითხებს, რომელიც მართლა საზოგადოებაში ტრიალებს და რაღაც გარკვეულ წუხილსაც იწვევს. დღეს მოკლედ ანუ მინდა წარმოგიდგინოთ DPT Consulting-ის კიდევ ერთი ასე ვთქვათ დამფუძნებელი დავით ყურაშვილი, რომელიც არის ამაოდროულად მონაცემთა დაცვის ექსპერტი და სხვათა შორის რაღაც არ ვიცი, ეხლა ვხუმრობდით და პირველად მყავს ეთერში ადამიანი ჩაფხუტით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ანუ ეხლა დღეს ძალიან ბევრი იცნობს ამ ადამიანს. სუპერ სქინია ჩვენი სტუმარი, მოტო YouTube კონტენტის ავტორი. მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით, გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. და წინასწარ ორი სიტყვით ვთქვათ, რომ ვინც პირველად ხედავს, აქ ეს არ არის როგორც ყოველდღიურად ვცხოვრობ, უბრალოდ ფორმატი არის ჩემი არქის ესეთი და მომიტევეთ, ვინც აქ ნახეთ პირველად რომ ვზივარ ჩაფხუტით. მეგობრებო, მეც ვერ ვიპოვე სხვათა შორის ამ ადამიანის რაღაც ჩაფხუტის გარეშე სურათი ვერსად ვერ მოვიძიე. მოკლედ, ანუ მე მინდა რომ დღევანდელი ჩვენი პოდკასტის თემა, რომელიც ძალიან საინტერესოდ არის მოფიქრებული, ეს არის მაყუჩი, სტილია თუ კანონის დარღვევა და მოდი აი ამ თემას დღეს გავშლით, გვექნება ძალიან საინტერესო დისკუსია და მინდა პრინციპში გადავცე ეს სიტყვა უკვე ბატონ დავითს, რომელიც გაშლის ამ თემას უფრო საინტერესოდ გაცილებით. მადლობა სერგო, მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმები მსმენელებს და მაყურებლებს. თემა ძალიან აქტუალურია და ბევრისთვის მტკივნეული. მოგეხსენებათ, არც თუ ისე დიდი ხნის წინ გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები განხორციელდა და მაყუჩი, რომელიც ნუ აქტუალური არის როგორც ავტომობილისთვის, ისე მოტოტრანსპორტისთვის, დაწესდა გარკვეული შეზღუდვები, ხო? სანამ ამ თემაზე გადავალ, ცოტა შორიდან დავიწყოთ, ზოგადად მოტოკულტურაზე მინდა რომ ვისაუბროთ. სუპერსქინი უკვე მრავალწლიანი გამოცდილების ბაიკერია, მეც პირადად როცა შევიძინე ჩემი პირველი მოტოციკლეტი, მახსოვს რომ მის ვიდეოებს ვუყურებდი და სხვათა შორის ბევრი რჩევა გამომადგა, რისთვისაც ახლა პირადად მადლობას გიხდი. და სქინ, შენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ხო? როგორ ფიქრობ, როგორ ვითარდება საქართველოში მოტოკულტურა, საიდან იწყება, თუ არის ესეთი ათვლის წერტილი მოტოკულტურის, ასე ვთქვათ, განვითარების კუთხით და არის თუ არა ეს მზარდი, იმიტომ რომ ერთს დავამატებ, აი ამას წინათ ზუსტად ჩემი პირადი სუბიექტური დაკვირვებით, მეგობარს ვეუბნებოდი, რომ ანუ აი ამ წელს მოტოსეზონი უკვე გაიხსნა, ამინდები გამოვიდა და ანუ ჩემი სუბიექტური დაკვირვებით უფრო მეტი ბაიკერია ქალაქში, ვიდრე წინა წელს იყო. იზრდება თუ არა ზოგადად და უფრო და უფრო ხდება თუ არა პოპულარული ეს სფერო? კი, იზრდება აშკარად. ვიტყოდი, რომ საკმაოდ სწრაფადაც კი, თუ ხელოვნურად რაღაცებით არ შევზღუდავთ ამ ზრდას და არ შევუშლით ხელს. ათვლის წერტილი ძალიან რთულია, ესე რომ რაღაც კონკრეტული თარიღი ავიღოთ, მე დაახლოებით 10-11 წელია, რაც ორბობლიანი ტრანსპორტით გადავადგილდები და მე როცა ვიყიდე, მაშინ მახსოვს, რომ აი სულ ალბათ, რავი, ათეულ, რამოდენიმე ასეული ალბათ მაქსიმუმ, რომ ქალაქში მოტო ყოფილიყო. იმის მერე ბევრი რამ შეიცვალა. ყველამ ვინც მაშინ ამ ტრანსპორტით გადავადგილდებოდით, რაღაცა წვლილი ალბათ შევიტანეთ ცოტ-ცოტა და ნუ საბოლოო ჯამში მივიღეთ რეალობა, როცა ყოველწლიურად მართლა უფრო და უფრო მეტია. თუმცა გამიჭირდება, რომ დაგეთანხმოთ იმაში, რომ აი წელს მაგალითად მე პირიქით საერთოდ ვერ ხედავ მოტოებს და ამას მივაწერ ზუსტად აი ჩვენი დღევანდელი შეკრების თემას, ძირითადი საკითხი რაც არის მაყუჩები. ძალიან ბევრი ადამიანი აი ამ აი ერთი შეხედვით ძალიან კომფორტული, სასიამოვნო, თან ცოტა გასართობი, მარტივი, ნაკლები ბენზინის მოხმარებით, სამსახურში და სახლში მარტივად წასასვლელი ტრანსპორტით გამოსვლისგან იკავებს თავს. და ეს არის სწორედ მიზეზი, რომ აი დაჯარიმება ხდება. ძალიან გაუგებარი არის ეს თემა და ძალიან გამიხარდა რომ მომიწვიეთ. მადლობა კიდევ ერთხელ. და აქ არის საუბარი ქარხნულ მაყუჩზე თუ უკვე გადაკეთებულ მაყუჩებზე? მე გეტყვით რა არის არსებული რეალობა, თუმცა ალბათ თქვენს დამეხმარებით იმაში, რომ უფრო ესე ოფიციალურად, ანუ უფრო საბუთების, ანუ კანონის მიხედვითაც შევხედოთ და მე შეგახედებთ ერთ-ერთი 10 წელზე მეტ წლის გამოცდილებიანი რაიდერის თვალით. ძალიან ბევრი მასალა მხვდება, ადამიან მობილური და კამერები უკვე არსებობს და ყველას შეუძლია რომ ჩართოს და გადაიღოს. ძალიან ხშირად ხვდება ხოლმე ვიდეოები, როცა ადამიანებს აჯარიმებენ კანონში მითითებული ტექსტის შინაარსის. მიღმა, ანუ ამის მიუხედავად. მაგალითისათვის, აი დავიწყოთ ძალიან მარტივად ერთი ორი სიტყვით მონახაზი გავაკეთოთ. ანუ საუბარი არის იმაზე, რომ მაყურში არ უნდა იყოს ხმაურიანი და იმაზე, რომ ადამიანები, მოხუცები, ბავშვები, რა ვიცი, ქალები და კაცებიც ალბათ ყველანი ვზუხდებოდით ხმაურიანი მაყურჩით მოსიარულე, განსაკუთრებით ღამის საათებში მოტოებით და ავტოებით. რასაც ვერ შევედავებით, ანუ ფაქტია, რომ ნუ სამართლიანობა მოითხოვს, რომ ეგეც ვთქვათ, რომ აშკარად იყო ეს პრობლემა და მე ვთვლი, რომ დღემდე არის ისევ სამწუხაროდ და ვერ ვხედავ, რომ რეალობას, სადაც ამ კანონით ეს მოგვარდა, მაინც სამწუხაროდ. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ცოტა სხვანაირად წარმომიდგენია მაგის მოგვარება, ნუ მაგამდე ალბათ მივალთ. თუმცა რას გვეუბნება, ერთი არის რას გვეუბნება კანონი და ხალხმა, ვინც მოტო ავტომოყვარულები ვართ, ესე გავიგეთ, რომ მაყურჩი არ უნდა იყოს ხმაურიანი და უნდა იყოს ორიგინალი. აი ძალიან 5 წლის ბავშვს როგორც ავუხსნიდით, ისეთი სიტყვებით და იმით ვთქვათ რა, შინაარსი რომ გადმოვცეთ. რას ნიშნავს ესე ორიგინალი აი? ბატონო? რას ნიშნავს ორიგინალი, ასე ვთქვათ? ხო, აი ძალიან საინტერესო არის. ორიგინალი შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ ქარხანამ, რომელსაც აქვს ლიცენზია, რომ დაამზადოს ამა თუ იმ ტიპის ნივთი, რომელიც რაღაცა ფარგლებში ჯდება უსაფრთხოების, ხმაურის დონის და გამონაბოლქვის და ასე შემდეგ. დაამზადოს ეს ნივთი, ეს არის ორიგინალი. ორიგინალი შეიძლება იყოს მაგალითად მაყურჩი, რომელსაც ამზადებს ამ მოტოს მწარმოებელი ქარხანა, იაპონური ოთხეული რაც არის, Honda, Kawasaki, Yamaha, რა ვიცი, ეს ევროპული მოტოები და ასე შემდეგ. და ასევე შეიძლება ორიგინალი მაყურჩი იყოს მაყურჩი, რომელიც დაამზადა Yoshimura-მ, M4-მა, რავი, Brothers-მა, ძალიან ბევრი ბრენდი არის, რომელიც ასევე ამზადებს ორიგინალ მაყურჩს. და აქვე უნდა გავუსვათ ხაზი იმ ძალიან საინტერესო საკითხსაც, რომ გამორიცხული არის ამ ქარხნებს მისცენ ამ პროდუქციის გაყიდვის საშუალება ევროკავშირის ან თუნდაც ამერიკაში ან თუნდაც სხვა ქვეყნებში, სადაც ალბათ ყველა ვხვდებით, რომ ჩვენზე არანაკლებ უყვართ თავიანთი სმენა და ჯანმრთელობა და უფრო მეტ, ნუ ყოველ შემთხვევაში ნაკლებ პატივს არ ცემენ საკუთარ სიმშვიდეს თუნდაც ღამის საათებში. მაგრამ რაღაცნაირად აღმოჩნდა, რომ იქ თურმე ეს დასაშვები არის და საქართველოში ეს დასაშვები არ არის. ეს არის ჩემი აზრით პირველი ყველაზე დიდი გაუგებრობა, რაც აი ამ მაყურჩების თემას ეხება. იმიტომ რომ გადაკეთებული აი ეს სიტყვა, რომელიც ამ კანონში ჩვენ უფრო სწორედ აი ამ კანონთან, ამ კანონის ირგვლივ საუბრისას გვხდება ხშირად. ჩემი აზრით და ჩვენი გაგებით მოიაზრებს იმას, რომ მე ავიღე ეს მაყურჩი, რომელიც შევიძინე ამა თუ იმ ქარხნის ნაწარმოები, თუნდაც მოტოს მწარმოებლის, ან თუნდაც aftermarket მწარმოებლის და გადავაკეთე. კუსტარულად გადავაკეთე. კუსტარულად. გავუკეთე ხვრელი, რომელმაც შეიძლება ხმა გაუზარდა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. კი ბატონო. თუმცა, ნუ ის რომ ზოგიერთი მწარმოებელი პირდაპირ ამ aftermarket მაყურჩით აწარმოებს, ანუ უშვებს სალონიდან ამ მოტოს, ნუ ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ აქ უკვე დაცულია ყველანაირი ხმაურის და გამონაბოლქვის რაღაცა შესაძლო რისკისგან ყველა. რაიდერიც და რავი, სადაც გაივლის ეს მოტო, იქ მაცხოვრებელი ხალხიც. ამიტომ ეს ძალიან დიდი ბუნდოვანება არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აქ რაღაცა უფრო მეტი კონკრეტიკა იყოს თვითონ კანონის მხრიდან. მაყურებლისთვის ვიტყვი უბრალოდ, რომ აქ საუბარი არის საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღობათა კოდექსზე, 119 მუხლზე, კერძოდ და სხვათა შორის აი ზუსტად რაც ქინიმ თქვა, ნუ აქ თითქოს ერთი შეხედვით აი პრობლემურად არაფერი გეჩვენება, იმიტომ რომ პირდაპირ წერია, რომ იმ სატრანსპორტო საშუალების მართვა, რომელიც თვითნებურად არის გადაკეთებული და აქ არის ჩამოთვლილი სხვადასხვა ნაწილები, მათ შორის მაყურჩი და ბოლოს ესე სრულდება, რომ იგი არ შეესაბამება საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების უზრუნველყოფის მოთხოვნებს ან და ქარხანა დამამზადებლის სტანდარტებს. როგორც მიხვდი, ისქინ შენ რაც აღნიშნე, ანუ ქარხანა დამამზადებლის სტანდარტი შეიძლება იყოს თუნდაც არა მაინც და მაინც ის ქარხანა, რომელიც მაგალითად მოტოციკლეტს უშვებს, არამედ ის, ვინც მაყუჩების წარმოებით, სხვადასხვა მოტო აქსესუარების წარმოებით არის დაკავებული. ბუნებრივია, ის არის ქარხანა დამამზადებელი, ანუ ქარხანაც და დამამზადებელი, ცალ-ცალკეც რო ავიღოთ ეს ორი სიტყვა, ანუ ვერანაირად სხვა ვერაფერი ვერ იქნება, ეს არის კომპანია, რომელიც აწარმოებს აი ამ კონკრეტული ტიპის მოხმარებისთვის განკუთვნილ ნივთს, რომელიც სრულიად შეესაბამება იმ ნივთს, რომელიც წარმოებული არის თვითონ აი ამ მოტო წარმოებლის მიერ. ეს რომ ესე არ იყოს, არც მოერგება, არც დააყენებდნენ ზედ და შესაბამისად კიდე ერთხელ იქამდე მივდივართ, რომ შეუძლებელი არის, რომ ისეთ ქვეყნებში, სადაც ბევრად უფრო მეტი დრო და ენერგია და ბიუჯეტი ეთმობა ადამიანის უფლებას, გამორიცხული არის, რომ იქ რაღაც დასაშვები იყოს და ჩვენ აქ ვამბობდეთ, რომ გვაწუხებს და აი როგორ. თუმცა ნუ კიდევ ერთხელ ვთქვათ რა, არ ვიცი, ალბათ ამაზე აზრები გაიყოფა, მაგრამ აი არ შეიძლება რომ ხაზი არ გავუსვათ. საქართველოში სამწუხაროდ რაღაცა პროცენტი მოტო და ავტომოყვარულის უბრალოდ ან არ ვიცი ვერ იაზრებს თუ ძალიჩვებიან ამას, მაგრამ აი ეს სადაც ეხლა ვართ, აქ საიდანღაც მოვედით, როგორღაც აქ მოვედით. და ისევე როგორც გამოიწვიე. რაღაცამ ეს გამოიწვია, ანუ არ შეიძლება რომ ეს პრობლემა ავიღოთ და ესე ხელში დავიჭიროთ და ყველას მიუტანოთ ამის მარტო ერთი მხარე, იმიტომ რომ ამას მეორე მხარეც აქვს. მიუხედავად იმისა, რომ მე ამ კანონს არანაირად არ ვეთანხმები და არც მომწონს როგორც არის ფორმულირებული და ის კიდე ცალკე თემა არის, რომ აღსრულება ძალიან დაბალ დონეზე ხდება, ელემენტარული ეკიპაჟის წევრებს, პატრულის ეკიპაჟის წევრებს არა აქვთ საზომი. და შენ მე თუ მეუბნები, რომ ეს არ უნდა აღემატებოდეს კონკრეტულ დეციბელს, ანუ რა მისი ხმა არ უნდა აღემატებოდეს რაღაცა დონეს, როგორ ყურით, როგორ შეიძლება, რომ ანუ საპატრულო ეკიპაჟი სმენაზეა დამოკიდებული ეს? არ ვიცი სმენაზეა დამოკიდებული თუ არა, მაგრამ ძალიან ხშირად გაჟღერდა ვიდეო ჩანაწერებში, რომლებსაც რაიდერები დაჯარიმების დროს იღებენ, ძალიან ხშირად გაჟღერდა, რომ მე არ ვიცი, გაასაჩივრე და შემდეგ შეგიძლია რომ შედი სიმართლე რაღაცნაირად დაიწყო. ერთი ზოგადი კითხვა მექნება, აი მაყურებლისთვის, ასევე იმ ადამიანებისთვის, ვისაც ჯერ არ ყავს მაგალითად მოტოციკლეტი, მაგრამ დაინტერესებული არის შეძენით, ხო? ანუ აი მაყუდს ზოგადად, ნუ ავტომობილში რა ფუნქციაც აქვს, ვიცით, ხო? ნუ სპორტულ ავტომობილებში შეიძლება ცოტა განსხვავებული დატვირთვაც ქონდეს. მოტოციკლეტისთვის აი მაყუდშის მნიშვნელობა რა არის, ასე ვთქვათ. მე როცა მყავდა მოტოციკლეტი, გასაღები სამაგრი შევიძინე, სადაც ესე ინგლისურად ეწერა, რომ ხმამაღალი მაყუდში იცავს სიცოცხლეს, რაღაც ესეთი ფრაზა. ხო, ძალიან ბევრ მაყურებელს აწერია ანუ გაგიგებენ შორიდან, ხო? ხო, ანუ ეს რეალურად მითია რეალობა, რა განსხვავების სპეციფიკურად აი მოტოს უშუალოდ რა განსხვავებული სპეციფიკა აქვს მოტოს მაყუდშს, რატო აქვს მნიშვნელობა მას თუ უბრალოდ ეს მოტოციკლეტის ნაწილი არის და მეტი არაფერი და არაფერი დატვირთვა არ აქვს. აი რამოდენიმე მხრიდან შევხედოთ, აი ეს loud pipes save lives რაც არის ინგლისურენოვანი გამოთქმა, რომ ხმამაღალი მაყუდში გადაგარჩენ სიკვდილს. შეუძლებელი არის რომ ვერ დავეთანხმო, იმიტომ რომ ძალიან აი მე თვითონაც მე რამოდენიმე ორბერულიანი ტრანსპორტი მყოლია და მყავს ახლაც და მაგალითად სკუტერისგან აი რადიკალურად განსხვავებულად დაცულად ვგრძნობ თავს, როცა მოტოთი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ნელა შეიძლება მივდიოდე, იმიტომ რომ მაინც სხვანაირი ხმა აქვს, რა თქმა უნდა და გაქვს განცდა, რომ ვიღაცა შეგამჩნევს, რასაც სკუტერზე ვერ ვიტყვით. ფაქტიურად ეს ემოციები ელექტრომოტოციკლეტებზეც იგივეა? ო, ეს ძალიან დიდი თემაა და მანდ ნუ გადავახოთ, თორე შეიძლება დღევანდელი გადაცემა არ გვიყოს. იმიტომ რომ ხო არის ესეთი მითი რა, ანუ რაც უფრო ხმაურიანია, მით უფრო ძლიერი არისო რა და სამწუხაროდ ეს მითი დაიმსხვრა, როცა გამოვიდა ხო რა ჩინეთი ეხლა მაგ მხრივ ძალიან წინ წავიდა და რავი რომელ სიმძლავრეზეა საუბარი ელექტროძრავები ზოგადი. ანუ სუპერსკინიც ცნობს ზოგადად მაგას, ანუ აღიარებ? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამის გამო ალბათ საშინელ კომენტარს დაწერს ამ ვიდეოს კომენტარების სექციაში, უნდა ვთქვა, რომ ანუ ვინმეს თუ უყვარს სპორტ, როგორც ანუ აჩქარება ზოგადად სიჩქარე ვინმეს თუ უყვარს, დაჯდეს ნებისმიერ შიდა წვის ძრავის და შესაბამის ელექტრო ზუსტად ამიტომ დავსვი, მე თვითონ ვარ ელექტრომანკანის მფლობელი და დარწმუნდებიან თავად რამხელა სხვაობა არის. ეხლა აქ უბრალოდ ჩვენ ცნობიერებაში ეს ჩაბეჭდილი თავიდანვე ძრავის ხმა რო ასოცირდება სიჩქარესთან, ეს არის, თუმცა ნუ ხო მაგ შორს წაგვიყვანს ეს თემა დაუბრუნდეთ რაზეც ვსაუბრობდით. ერთი კითხვა მექნება ისეთი ზოგადი ცოტა აი მაყურებელს რო ჩამოშორდეთ. აი ზოგადად ეხლა ხო, აი მე პირადად ყოველდღიურად გადავადგილდები თბილისში. ამჯერად ავტომობილით და ნუ უფრო და უფრო ასე ვთქვათ დატვირთული ხდება ხო ჩვენი ქალაქი და ასე ვთქვათ ეს ინფრასტრუქტურის განვითარება, საგზაო ინფრასტრუქტურაზე მაქვს საუბარი, ვერ ეწევა ზოგადად მანქ ავტომობილების და ტრანსპორტის მზარდ ასე ვთქვათ ტენდენციებს ქალაქში და ამ კუთხით აი ზოგადად აი ამ მოტო ორბერულიანი ტრანსპორტირების პოპულარიზაციას რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად აი ამ კუთხით, საგზაო მოძრაობის კუთხით და განვითარების კუთხით? აი ელემენტარული შორიდანაც რო შევხედოთ, ნახავთ, რომ დაახლოებით ალბათ თუნდაც ტრანსპორტირების დროს ალბათ 3-4 მოტო თუ დაიკავებს ერთი სრულფასოვანი ავტომობილის სივრცეს კონტეინერში. აი ძალიან მარტივად რო შევხედოთ. გარდა ამისა, ნაკლები გამონაბოლქვი, ნაკლები დანახარჯი ბენზინის, ეს არ ვიცი რომელ მხარეს აწყობს და რომელს არ აწყობს, მაგრამ ნუ მომხმარებლისთვის ფაქტია რომ შეღავათია. გარდა ამისა ის რომ შენ საშუალება გაქვს რომ არა 4 ადამიანის დასაჯდომი ადგილი ატარო ტყუილად, არამედ უკან ერთი ცალი მგზავრის სავარძელი აქვს მხოლოდ მოტოს და რა ვიცი, ძალიან მარტივად შეგიძლია რომ მოტოთი გადაადგილდე ისე რომ არ შექმნა საცობი. ჩემთვის ძალიან გაუგებარი არის, ეს აუცილებელია რომ ითქვას. ძალიან გაუგებარია ჩემთვის, როცა ერთის მხრივ მეუბნები რომ ძველი მანქანების იმპორტი უნდა აიკრძალოს. იმიტომ რომ ეს გამონაბოლქვი და იწვევს საცობს და ასე შემდეგ და მეორეს მხრივ ასევე ხელს უშლი სატრანსპორტო კუპრის განვითარებას. ხო, ანუ მე უბრალოდ ვერ ხვდები, თუ არის რამე ისეთი, რაც ამას ხსნის, დიდი სიამოვნებით მოვისმენ ამ აზრს, იმიტომ რომ ზოგადად ღია ვარ ყველანაირი კონტრარგუმენტისთვის, უბრალოდ მე მაგალითად ვერ ამოხსენი, როგორ შეიძლება რომ ერთის მხრივ ამიკრძალო ავტომობილის შემოყვანა წლოვანებით და მითხრა, რომ ამითი შენ ხელს უწყობ იმას, რომ საცობი არ იყოს და მეორე მხრივ მოტოთი ფაქტიურად მიკრძალო გადაადგილებას. თუმცა ეს მოტოებზე არ გავრცელებულა, ხო? ანუ წლოვანების მოტოებზე არ იყო საუბარი, არ ვიცი რამდენად. ხო, მე მგონი როგორც ვიცი არ გავრცელებულა. აქ პრობლემა იცით რა არის კიდევ, ანუ აი მეც პირადად ეხა მეგობრები მყავს, ვინც ფლობს ორგობლიან ტრანსპორტს და აი განჭვრეტადობის კუთხით ხო კანონი უნდა იყოს განჭვრეტადი და ანუ ესე იგი შთაბეჭდილება მრჩება მათ შორის სოცქსელებსაც მოტო ჯგუფებში რო არ გაწევრიანებული და უსმენ ხოლმე სხვადასხვა პოსტს და ვკითხულობ, რომ ზუსტი რეცეპტი არ არის თითქოს, ანუ ზუსტად არ იცის ხალხმა რაღაცა მოტოციკლეტი რო ყავს და მაგალითად მნიშვნელობა არა ქარხნული მაყუდში უყენია თუ არა ქარხნული, აი ხა გარეთ რო გავა, სამსახურში წავა თუ უბრალოდ საკატაოდ გავა ქალაქში, ზუსტად არ იცის ამის გამო პრობლემები შეექმნება თუ არა კანონთან რა და ბევრი პოსტს წავაწყდები ხოლმე ისეც, რომ აი სურათს უღებს, ფოტო აქვს თავისი მოტოციკლეტის და კითხულობს, რომ ან მაყუდშის და აი ამაზე პრობლემა შემექმნება. ასევე მსმენია ეგეთი შემთხვევებიც, უბრალოდ მე ვერ დავადასტურებ, მაგრამ ნუ აი სოცქსელების მეშვეობით, როცა მაღაზიაში ნაყიდ ორგობლიან ტრანსპორტზე ქონდა ზუსტად მაყუდშის პრობლემა. აი ესეთი პრობლემები ხო, ანუ მაღაზიიდან რაც გამოიყვანა რაღაც პერიოდის მერე, ნუ ესეთი პოსტი შემხვდა. აი არის თუ არა ესეთი შემთხვევები რეალურად? ძალიან ხშირია ეგეთი შემთხვევა და მე მგონია რომ ეს დაბნეულობა რაც ეხლა არის, სწორედ მაქედან მოდის, რომ უბრალოდ ვერ გავიგეთ რა უნდათ, ანუ თუ ვთქვათ სიტყვაზე იმაზეა საუბარი, რომ უბრალოდ ვიღაცას არ ვიცი, ერთ ადამიანს თუ რაღაც ადამიანების ჯგუფს არ მოწონთ უბრალოდ ორგობლიანი ტრანსპორტი, მიიჩნევენ რომ რისკიანი არის და ესე რაღაცა მშობელი რო შვილო ცუდია, ანუ ასეთი რაღაცის აღსრულება თუ ხდება ამ კანონით, ნუ მაშინ ეგეც უნდა ვიცოდეთ, რაც ნუ ძალიან არასერიოზული არის. მეორე მხრივ ვერ ვიგებთ რა ხდება. მაგალითად, თუ იმ შემთხვევაშიც კი თუ ჩვენ მივიჩნევთ, რომ aftermarket წარმოებელი მაგალითად Yoshimura M4 ასე შემდეგ, ქარხნულია, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ ნუ ამათი გაგებით, ვინც ეს კანონი დაწერა, მხოლოდ ის მაყუდში არის ქარხნული, რომელიც მას გამოყვა, მაგალითად, ჩემ მოტოს გამოყვა ქარხნიდან. აი ისეთ მოტოებსაც რო აჯარიმებენ, რომელზეც ანუ ხალხს საერთოდ დასკვნა აქვს ექსპერტის დაწერილი სამხარაულის და იმასაც საქართველოშია ნაყიდი ეს მოტო, ხო? საქართველოში არის ამ ბრენდების კავასაკის ოფიციალური დილერშიპი არის, Yamaha არის და ჩვეულებრივად შეუძლია ადამიანს წავიდეს და სალონიდან ნული გარბენით იყიდოს და როცა აი ასეთი ტიპის მაყუდშებზეც თავს ვერ დავდებ, რომ კონკრეტულად ამ ორი მოტოს, ამ ორი მაღაზიიდან ნაყიდ იმაზეა, ჯარიმაზეა საუბარი, მაგრამ ძალიან ხშირია შემთხვევები, ეს ყველაფერი ხო ვიდეოებს იღებს ხალხი და ამას დებს. ეს ის დრო აღარ არის, რომ ვიღაცა რაღაცას მოყვებოდა და მერე გაფუჭებული ტელეფონივით ეს ტრიალებდა ჭორად რა, ანუ ფაქტები არის, დევს ფაქტები. ხალხს მაგალითად, აი რაღაც შორს წავიდე, ჩემ მეგობარს ჰქონდა ეგეთი შემთხვევა, რომ მაყუდში დააჯარიმეს. ასევე დიდი პრობლემა, რაზეც ხაზი უნდა გაუსვათ, ეს გადაყავთ საჯარიმოზე. და შენ მომხმარებელი ხარ ესეთი რაღაცა ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ, რომ 10 დღის მერე თუ გინდა რომ შენი მოტო დაიბრუნო და რა ვიცი, მოტოსეზონი არის და მთელი წელი ველოდებით ამას რომ ვისიამოვნოთ, ხო? ამით ესაა ჩვენი ჰობი, ვიღაცისთვის, არ ვიცი, სამსახური, ვიღაცისთვის გართობა, ვიღაცისთვის ტრანსპორტი, ვიღაცისთვის კურიერია და შემოსავლის წყარო. და აი ამ პერიოდში 10 დღით ეს ხო ცალკე უბედურება არის და მერე შენ რო გაასაჩივრო, იყო შემთხვევა, რომ ორ თვეზე მეტ ხანს გაჩერებულა, ეს დანამდვილებით შემიძლია რო თქვა, ანუ ეს არ არის მოსმენილი ჭორი, ჩემ ერთ-ერთ უახლოეს მეგობარს დაემართა მსგავსი რამ. გაასაჩივრა და დაუბრუნეს ის ჯარიმის თანხა, თუმცა მთელი ამ პერიოდის საჯარიმოზე დგომის თანხა, აი ეს ტრანსპორტირება, რაც მას მოუწია რომ გადაეხადა, რომ აი რაღაცა მანქანაზე დადეს და წაიღეს ამისი მოტო. ეს ყველაფერი ჰაერში რჩება და პლუს ის ზარალი, რაც ორი თვის განმავლობაში ადამიანი დარჩა ტრანსპორტის გარეშე. და აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, ერთი არის რომ არ ეთანხმებოდე კანონს, მაგრამ აქ კიდევ უფრო უარესი სიტუაცია არის, არ ვიცით კანონი რა არის. ქაღალდზე რაღაც წერია და მე აქ მოსვლამდე ძალიან კარგად მოვემზადე და ბევრჯერ წავიკითხე ეს კანონი და მე ვერ გავიგე აქ რა წერია. წერია რომ დღის საათები არის განსაზღვრული 11 საათამდე, დილის 8 საათიდან, დანარჩენი არის ღამის საათები. წერია რომ დღის საათებში არ უნდა, ღამის საათებში არ უნდა აღემატებოდეს. ყველაფერზეა მე მგონი საერთოდ. ეგ ხმაური, როგორც მე დამრჩა მრჩება შთაბეჭდილება, ანუ კიდევ ცალკე ერთ-ერთი კომპონენტია. აი ესეთი ზოგადი კითხვა მექნება, აი თქვენი აზრი ძალიან მაინტერესებს, რომ ანუ ზოგადად აი ეს მაყუჩები უნდა იყოს თუ არა რეგულირებული, ხო? იმიტომ რომ ზოგადად ეხლა ტრანსპორტის დარგში რა არის რაღაცის მოწესრიგების მთავარი მიზანი? ეს არ არის მარტო ხმაური ამ შემთხვევაში, ბევრი მარტო აი ხმაურზე აკეთებს აპელირებას. ეკოლოგია, იმიტომ რომ ის მაყუჩი ან გამონაბოლქვის კუთხითაც რაღაც სტანდარტებში უნდა იჯდეს და ასევე უსაფრთხოება. მეც გადავხედე რაღაც ევროკავშირის რეგულაციებს და იქ ზუსტად ერთ-ერთი რეგულაცია, რომელიც ტექ დათვალიერებას ეხებოდა, ზუსტად ეს ეწერა, რომ მოწმდება გადაბმის ადგილები რამდენად ხარისხიანად და მყარად აყენია მაყუდში. ანუ მე დამრჩა ისეთი შთაბეჭდილება, რომ მე თუ ეხლა მაგალითად ვიყიდე მაღაზიიდან ესა მოტოციკლეტი, რომელიც არ მომწონს ეხლა ეს მაყუჩი ვიზუალურად და შედარებით იაფასიანი მაყუჩი მოყვება ეს ქარხნული მაყუჩი. ხო, წავედი ვიყიდე მერე მაგალითად ძვირადღირებული რაღაც 900 დოლარიანი აკრაპოვიჩის მაყუჩი, მივიყვანე შესაბამის სახელოსნოში, შესაბამისმა სპეციალისტმა დააყენა ეს მაყუჩი, იდეალურად შეასრულა თავისი სამუშაო, ნუ ხმას არ შევეხებით, დაუშვათ ხმაც ჯდება დღის განმავლობაში იმ რაღაც ზედა ლიმიტებს. დიდი ბოდიში უნდა პატარა ჩანართი გავაკეთო რა. აუცილებლად ჩაჯდება, იმიტომ რომ მოტოციკლი ძრავი არ მუშაობს ყველა ბრუნზე ერთნაირად და არ გამოსცემს იგივე ხმას. ქალაქში მაგალითად 4000-5000 ბრუნის ქვეშ, ეხლა ვისთვისაც ეს ჩინური არის, ანუ მაგალითად, აი ძალიან ესე ბავშვის დონეზე რო ვთქვათ, ძალიან გაზს რო არ დააჭირო მანქანაზეც არ არის ისეთი ხმა. ეს ხმა, ეს ღრიალის ხმა, რაც ყველას გვაწუხებს და მეც ძალიან მაწუხებდა და წაგაზავება. ხო, კი, მარტივად ვთქვათ, ეს ხდება მაღალ ბრუნზე. და ნებისმიერ მოტომოყვარულს და ავტომოყვარულს, რომელსაც სპორტული მაყუჩი უყენია, თავისუფლად შეუძლია დღისითაც და ღამითაც იგორაოს ბრჭყალებში და არავინ არ შეაწუხოს, არც საკუთარი ყური და ჯანმრთელობა დაეზიანოს და არც სხვა შეაწუხოს. ბოდიში. კი, აი მაგას ვამბობდი ზუსტად, რომ ანუ ეს სცენარი ახლა რაც ჰიპოთეტური სცენარი აღწერე, მე პირადად ვერ ვხედავ პირადად პრობლემას, თუნდაც მქონდეს შეცვლილი, მაგრამ აქ ვსაუბრობ ოფიციალურ მაღაზიაში, ოფიციალური მწარმოებლის მიერ გაყიდულ მაყუჩზე, რომელიც მე შევიძინე. თვითნებურად გადაკეთებული უფრო, ანუ სიტყობრივადაც, ასე ვთქვათ, მე ესე მგონია, რომ არის, ხო, არის შემთხვევები, როცა აი ხმის მომატების მიზნით კუსტარულად სახლში შეიძლება რაღაც დავჭვრიტო ეს მაყუჩი, ან გადავჭრა, ან მე თვითონ დავაყენო და არ იყოს შესაბამისად დაყენებული და იყოს მისი ჩამოვარდნის რისკი, ხო? ან უფრო რაღაც მე ესეთი წარმოდგენა მაქვს და არა ის რომ ხო ეხლა წავიდე და თან გასათვალისწინებელია, რომ ეს ბევრი არა ქარხნული მაყუჩი ეგრეთ წოდებული ღირს ორჯერ კი არა, ალბათ ხუთჯერ და ექვსჯერ უფრო ძვირი ვიდრე ის რაც მოყვება, ანუ ზოგი მაყუჩის ფასი არის 1000 დოლარიდან ზევით. კი და ბევრმა გადადო მერე ეს. კი, გახსნა ესე. ნუ ხო, ობიექტურად ეს ხო მარტო მოტოზე არ არის საუბარი, ეს ხო ავტომობილებზეც არის რა საუბარი და ძალიან კარგად გვახსოვს, სულ რაღაც ცოტა ხნის წინ, ხო, ანუ აი რამდენი ხანი რაც მიიღეს, სანამ მიიღეს ეს კანონი, ძალიან ბევრი მანქანა დადიოდა ზუსტად აი ესე კუსტარულად გადაჭრილი, გამოჭრილი. რა თქმა უნდა, კატალიზატორის გარეშე, იმიტომ რომ კატალიზატორს აბარებდნენ, ანუ ჩამოსვლისთანავე მანქანიდან კატალიზატორი იხსნებოდა და ანუ მომენტალურად ხდებოდა უკვე კუსტარულად აწყობილი, ხო? და სწორედ შეეხე ეკოლოგიას რა, ანუ აქ არ არის მარტო რა თქმა უნდა. ერთ საკითხს დავამატებ კიდევ, რომ არსებობს ესეთი სპეციალური ი-მარკირება, რომელიც ნებისმიერ, ანუ მაგალითად ევროკავშირში, თუ არ ვცდები, ეს გაეროს დადგენილი სტანდარტის მიხედვით არის მარკირება და ყველა მაყუჩს, რომელიც ეხლა მე მაგალითად არ ფეჩის ტრუბიდან ბოდიში არ გვამისვის არ გავაკეთე ჩემს გარაჟში, ან რომელიც არის ოფიციალური მწარმოებლის მიერ ამოტვიფრული აქვს შესაბამისი მარკირება და იმ მარკირებას აქვს მაგალითად I1, I2 რაღაც კოდები შესაბამისი და ეს კოდებიც თავისი რაღაცას ნიშნავს, ასე ვთქვათ. ანუ ნიშნავს, რომ იმ მაყუჩმა გაიარა შესაბამისი ლიცენზირება, ხო? ნებისმიერი ქარხანა რო ავიღოთ, რაღაცას რო ვაწარმოებთ, ხო, რაღაცას ვექვემდებარებით, ხო, სტანდარტებს და ჩვენ აქ არ ვსაუბრობთ პატარა ინდუსტრიაზე, ხო? ეხა აი აკრაპოვიჩი ვახსენეთ მაგალითად რაღაც SC პროჯექტი, ეს ისეთი ბრენდები არის, რომელიც ანუ ძირითადად ამ მაყუჩების მიმართულებით არიან საქმიანობით დაკავებული და რეგულაციებს კი 1000 ტესტს გადის ის თითოეული მოდელი, ასე ვთქვათ, მაყუჩის და მაგიტომ მიკვირს, ანუ ცოტა ეჭვი მეპარება, რომ ის მაყუჩი რაიმე საფრთხის მატარებელი იყოს, რომელიც შეიძლება ღირდეს ასევე ძალიან ძვირი დაუშვათ და უფრო და მე ჯერ აღნიშნე ერთი რაღაცა ძალიან საინტერესო რა, ანუ მივიდა დააყენა, ანუ იყიდა ორიგინალი და მივიდა დააყენა და სად აყენებს ამ მაყუჩს რა რეალურად, ანუ ესეთი კითხვა მაქვს, ანუ არსებობს საქართველოში რამე ლიცენზირებული მოდი ესე ვთქვათ, სერვის ცენტრი, ხო, სადაც ანუ რო დააყენებენ, დაამონტაჟებენ, თან რაღაც საბუთსაც გამოგიწერენ, რომ ყველაფერი ოკეი გაქვს. საბუთს სამწუხაროდ მე როგორც ვიცი, ვერც ერთი ესეთი კომპანია ვერ წერს, თუმცა ეს ბრენდები, რომლების წარმომადგენლობები საქართველოში გვაქვს საბედნიეროდ, იმიტომ რომ ვისაც ეს სპორტი უყვარს, იმისთვის ბედნიერება არის, რომ შენივე ქვეყანაში ხარ. ცალკე საუბრის თემა არის, რამდენად შეგიძლია ვთქვათ ფინანსურად რომ ამას გაწვდე, იმიტომ რომ ნუ რა თქმა უნდა, სალონიდან ნული გარბენით ტრანსპორტი ყოველთვის უფრო ძვირია, თუმცა ამის ფუფუნება რომ გვაქვს, რომ საქართველოში თუნდაც კავასაკის და იამაჰას ცენტრი არის, ეს პატარა რაღაცას არ ნიშნავს, ანუ საკმაოდ დიდი რამ არის, მაგრამ გამორიცხული არის, რომ ცალკე ამ თუნდაც ამ ორიდან ერთ-ერთმა დაგიწეროს ესა რაღაც საბუთი, რომ კი, მაგრამ მათ ხო გაცილებით მაღალი კომპეტენცია აქვთ ვიდრე მემაპატიოთ, მაგრამ საპატრულო ეკიპაჟის თანამშრომლებს. რა თქმა უნდა, მე პირდაპირ ვიტყვი იმასაც, რომ ისიც ძალიან გამიკვირდა, რომ აი როცა ამ თემებზე საუბარი იყო, რაღაც ინფლუენსერებს დაელაპარაკა რაღაც შესაბამისი ორგანოები, ვინც ამ კანონს წერდნენ. აი მაგაზე უნდა მეკითხა. როგორც შეიძლება რომ ინფლუენსერს კითხო, ანუ არავის არ ვაკნინებ, მაგრამ ნუ როგორ შეიძლება რომ ინფლუენსერს კითხო, როცა ამასთან დაკავშირებით 10 წლიანი გამოცდილება არსებობს. არ არის აუცილებელი ჩვენ მარტო დასავლეთით ვიყურებით. შეიძლება ბევრმა ეს არ მოიწონოს. გაიხედონ აღმოსავლეთით, ან რა ვიცი, ჩრდილოეთით არ ვიცი რა ხდება, შეიძლება ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება, მაგრამ შეიძლება იქაც იყოს რაღაც მე ეჭვება, მაგრამ შეიძლება იქაც არის რაღაცა სტანდარტი, ხო? ანუ ვიღაცებმა ეს პრობლემები რაღაცნაირად უკვე ხო გადალახეს, მოაგვარეს. აი იმათი გამოცდილება ხო შეიძლება გაიაზრონ და იმის მიხედვით რაღაცა შუალედური ვარიანტი ან იყოს თავიანთვის სასარგებლო ვარიანტი და მიიღონ. უბრალოდ აი ეს გაუგებრობაა ყველაზე დიდი პრობლემა და როცა იმ მარკირებას ეხება საქმე, აი რაც ეხა აღნიშნეთ I1, I2, I3. ეს ციფრები აღნიშნავს ქვეყნებს და მარტო აყუჩებზე არ არის საუბარი, მაგალითად ჩაფხუტს, რომელიც ახლა მე მიკეთია, ვიზორსაც ცალკე, იმიტომ რომ ეს არ უნდა დაიფშვნას. ყველაფერზე ნაფიქრი არის, მეგობრებო, ჩვენ ამაზე არ უნდა ვინერვიულოთ, ეს გამოცდილება არსებობს. უბრალოდ ამ გამოცდილებას სჭირდება აღება, გააზრება, წაკითხვა და რა ვიცი, ქართულ რეალობაზე მორგება, იმიტომ რომ ვერ ვხედავ პრობლემის და ამ მსოფლიო ბრენდებთან საუბარი ხო, ანუ ესენი ხო არ ამზადებენ რაღაც ანუ ლიცენზიის გარეშე და ანუ მართლა 1000 ტესტი არის გავლილი და ევროკავშირშია დაშვებული და მთელ მსოფლიოშია დაშვებული ხო, ანუ კი, ძალიან მარტივი არის ამ ინფორმაციის მიღება, ან თუ ამ ინფორმაციის მიღება რთულია, უბრალოდ კონსულტაცია ამ ქვეყნებთან, არ ვიცი, მე მგონი რომ საერთოდ არ წარმოადგენს პრობლემას, იმიტომ რომ რა ვიცი, ისეთ ნუ მოკლედ 21 საუკუნე არის და ინფორმაცია დღეს პრობლემა არ არის და არ მგონია რომ ჩვენ უნდა გვეკითხ, ჯერ ერთი მე ჩემთვის პირადად არავის არ უკითხავ სამწუხაროდ, თორემ მე ვიცი რასაც ვეტყოდი, მაგრამ შეუძლებელი არის რომ ის ვინც კანონს წერს ეკითხებოდეს იუტუბერს ან რა ვიცი, ტიკტოკერს, რომ რა გავაკეთოთ რა. და რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ამ გაუგებრობას კიდევ უფრო მეტი გაუგებრობა დაემატა. უბრალოდ ყველა ჩაერთო ამ გაუგებრობაში. თუმცა ანუ მე იმისკენ ვარ, რომ რეგულირება იყოს. აუცილებლად მაგრამ ყველა ერთ რეგულირება აუცილებლად უნდა იყოს. არავითარ შემთხვევაში, ვისაც სახლში პატარა ბავშვი ყავს, მოხუცი, არ აუცილებელი ხო არის პატარა ბავშვი ყავს ადამიანს, უნდა ძილი. ყველა ადამიანს აქვს ძილის უფლება. თან ეხა ფანჯრები იხსნება ნელ-ნელა. კი, გაზაფხული მოვიდა, ფანჯრები გავაღეთ და ნუ რეგულაცია აუცილებელია, უბრალოდ ამას უნდა ქონდეს რაღაცა ისეთი ჩარჩოები და კალაპოტი, რომ რომელიღაცა მხარე ესე არ დაისაჯოს და არ აღმოჩნდეს ამის წინაშე. კი, აი მაგაზე მეც მინდოდა მეთქვა, აი სხვა შორის ერთ-ერთი კითხვა მაგაზე მაგ საკითხზე მინდოდა დამესვა, რომ ჩემთვის პირადად ეხა მიუხედავად იმისა, რომ მე პროფესიით იურისტი ვარ და ძალიან კარგად ვკითხულობ კანონს, ჩემთვისაც კი ცოტა ბუნდოვანობა გამოიწვია, იმიტომ რომ გავრცელდა ეს ვიდეოებიც, რომ აი საკანონმდებლო ორგანოში იყო შეხვედრები, ცალკე ანუ მოტოსფეროს ასე ვთქვათ, წარმომადგენლებისთან და ავტოსფეროს წარმომადგენლებთან იუთუბერებიც იყვნენ კი ბატონო იქ და ნუ რაღაც ესე გაჟღერდა მერე თუ ვცდები ჩემი სწორე სქინ, რომ ანუ რაღაცა მოლაპარაკება შედგა, რომ რაღაცა შეიცვალოს ამ კანონში. თუმცა რა ვიცი, გუშინაც შევამოწმე, დღესაც შევამოწმე ამ ეთერში წამოსვლის წინ, არანაირი ცვლილება, ასე ვთქვათ, არ შესულა ამ კანონში, ხო? და მაინც აი ბოლომდე თან ვერ ამოხსენი, ანუ მე ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ანუ ჩვენ ანუ იურიდიულად რო შევხედოთ, ანუ გვაქვს კანონი, მაგრამ კანონის მიღმა აი რაც აღნიშნე მაგალითად, გვაქვს სხვა კანონმდებლობაც, ხო, რაღაც ეგრეთ წოდებული კანონმქმნდებარე აქტები, ხო, ეს შეიძლება იყოს აი მთავრობის დადგენილება, ტექნიკური რეგლამენტი და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო რაღაც კანონმქმნდებარე დამატებითი კანონმდებლობის მოსაწესრიგებელი საკითხი არის და იმგვარად მოსაწესრიგებელი, რომ კითხვები და ბუნდოვანება არ დარჩეს და ზუსტად ვიცოდეთ სიტყვაზე მე რომ სახლში მყავს ჩემთვის საყვარელი და სანატრელი ორბორბლიანი ტრანსპორტი, შემიძლია თუ არა გავიდე. ნუ ეს სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა, ანუ უბრალოდ გითხარით რა გინდათ. მერე ვილაპარაკოთ იმაზე ჩვენ ეს მოგწონს, არ მოგწონს, რაში გვიშლის ხელს, ზღუდავს თუ არა ჩვენ თავისუფლებას, გვიშლის თუ არა ხელს, რომ ყოველდღიური რაღაცა კურიერები ხა ძალიან ბევრნი არიან და წარმოიდგინეთ ბევრი ადამიანისთვის მიუხედავად იმისა, რომ სკუტერებსაც აჯარიმებენ, სხვათა შორის ძალიან უცნაური, ხო და აი რა ვიცი, აი უნდა ვიცოდეთ უბრალოდ რა უნდათ. და რა ვიცი, რო გვეცოდინება რა უნდათ, მერე ჩვენც გავიაზრებთ და სტიმულირება ხო არ ხდება ელექტროტრანსპორტის ამითი, თქვენი აზრით? ვერ გამოვრიცხავთ ვერაფერს. მოტოსფეროში ცოტა ელექტროტრანსპორტი მეც არ მინდა ეხლა ჩემ სუბიექტური აზრია უბრალოდ. არა, ფაქტია, რომ ხო კულტურულად ძალიან დიდი ხანი დაჭირდება, რომ შიდა წვის ძრავის ხმის მოყვარული ადამიანი გადასდეს ელექტროტრანსპორტზე ეხლა რა თუნდა მაგას საუბარი, რა თქმა უნდა, რომ ეს ორჯერ ორი ოთხია. თუმცა აი ისევ და ისევ რა პრობლემა ის არ არის, რომ რაღაცა კანონი არ მოგწონს და გინდა თუ არა, ვერ ვიგებთ უბრალოდ რა ხდება. ანუ ერთი ადამიანი გვჭირდება, ვინც გამოვა და გვეტყვის რა ხდება და როცა იუტუბერებს და ინფლუენსერებს და ტიქტოკერებს შევეხეთ, გული წყდება იმაზე, რომ მაქვს განცდა, შეიძლება ვცდები, თუმცა მაქვს განცდა, რომ ეს ადამიანები უბრალოდ ამ ადამიანების დაფარვა, ეს engagement-ი რაც აქვთ, რომ ეს ხალხი მათ უსმენს, გამოიყენეს იმაში, რომ გადაევადებინათ რამოდენიმეჯერ, იმიტომ რომ ჯერ იყო, რომ აი ამ სექტემბერს რაღაცა რიცხვ 3 სექტემბერს თუ რომელიღაც სექტემბერს დაბრუნდებიან და იქნება ახალი კანონი. უი გადაიდო დეკემბრამდე თუ რაღაცა ნოემბრამდე, უი გადაიდო იანვრამდე და აი რა გაყიდე მოტო. 2026 წლის აპრილი არის და უბრალოდ არ ვიცით რა უნდათ და რა ვიცი, გითხარით რა გინდათ და გვეცოდინება რა გინდათ. თუმცა მე ისევ ეს კითხვა მრჩება, რომ პრობლემა, აი კითხვას კიდევ ერთხელ რომ მიუბრუნდეთ, ანუ კანონში გვაქვს დღეს აი პრობლემა, აი როგორ ფიქრობ შენ თუ აღსრულების ნაწილში? პირველ ორივე, სამწუხაროდ ორივე არის. იმიტომ რომ კანონში პრობლემას ვხედავ იმ მხრივ, რომ მართლა რამოდენიმეჯერ წავიკითხე, რომ აქ რომ მოვდიოდი, პასუხისმგებლობა ვიბრძენ, იმიტომ რომ ვიცი, რომ ბევრი ჩემი მაყურებელიც ნახავს ამ ვიდეოს და არ მინდა რომ რაღაც ისეთი ვთქვა, რაც არ შეესაბამება იმ ტექსტს, რაც იქ წერია. მე მაგალითად ამ ტექსტიდან შინაარსი ვერ გამოვიტანე, იმიტომ რომ ვერ ხვდები რას მიკრძალავენ. ეს ერთი. თუ ვთქვათ სიტყვაზე გავაკეთებ ჩემივე სუბიექტურ ინტერპრეტაციას რამოდენიმე ვერსიისას, არც ერთი ვერსია არ მუშაობს, როგორც პატრული აჯარიმებს ხალხს. ანუ არც ერთი ვერსიის შემთხვევაში არ მართლდება, რომ ალბათ ამას გულისხმობდნენ და ამიტომ დამაჯარიმეს. ანუ ვერაფერს ვერ შეესაბამება. წერია, რომ მოდით ჯერ ხმას შევეხოთ. ხმა ორიანი უნდა იყოს მაყუდში, საზომი არა აქვთ. გადაკეთებული არ უნდა იყოს მაყუდში. გადაკეთებული რას ნიშნავს, გაწერილი არაა. ქარხნული უნდა იყოს. ქარხნული არის ის იოშიმურას და M4-იც. მაგრამ მაინც აჯარიმებენ. მაგრამ მაგას როგორ ამოწმებენ ეხა ეს ქარხნულია თუ არა? აი გუგლავენ. აი ამისი ვიდეოები არსებობს, რომ ადამიანი ვისაც აჯარიმებენ უყურებს, რომ პატრული როგორ გუგლავს, რომ ანუ რა და მერე აი რა ვიცი, ალბათ მერე უკავშირდებიან ცენტრს და იქ ალბათ ეუბნებიან, რომ რა ვიცი რა. ხო შეიძლება ათასნაირი ვარიაცია ამოვარდეს ფოტოს სიტყვაზე სხვადასხვა მაყუდში. რეალურად ძალიან მარტივია. რეალურად ძალიან მარტივია მაგის ნახვა, თუ პრობლემა იმაში არის, რომ ვთქვათ თვითონ მოტოტრანსპორტის მწარმოებლის მიერ მოცემული ვერსია უნდა ეყენოს მაყუდშის. რა ვიცი, ოფიციალურ ვებგვერდზე რო შევიდნენ, იქ ყოველთვის ხატია ხოლმე როგორი უნდა იყოს და ძალიან მარტივია, უბრალოდ ეგეც არასწორია. იმიტომ რომ ეს ყველა მოტოს გაჩერებაზე ხო არ დაიწყებენ Google-ში, ასე ვთქვათ, ამიტომ მეც სწორედ მაგას ვამბობ, რომ აუცილებელი არის, რომ სტაფი გადაამზადო, სანამ რაღაცას გეგმავ და რაღაცას ნერგავ და ესე რომ ეხა მართლა ეხა იმ ხალხსაც არ ვამტყუნებ, აი მეორეს მხრივ შევხედოთ. პატრულის თანამშრომელი ხარ და გითხრეს, რომ გააჩერეთ და დააჯარიმეთ და არ იცი რა გინდა და ამ ხალხს უნდა აუხსნა, რაღაცა თითქოს შუარგოლი არის ეს პატრულის ეკიპაჟებიც, რომ ეუბნებიან, რომ დააჯარიმეთ, თვითონაც ხვდებიან, რომ არ იციან რაზე აჯარიმებენ ამ ხალხს და უწევთ აი რაღაც ორ ცეცხლს შუა, ესე არავის არ ვამართლებ და არავის არ ვამტყუნებ, საერთოდ არ მინდა რომ რომელიმე პოზიცია ვიყო და აქ ისე ვისაუბრო, არა, ჩვენ ზუსტად მაგისთვის ვართ, რომ ჩვენ არ ვართ, ასე ვთქვათ, კრიტიკულად განწყობილები, უბრალოდ იმ რეალურ, ასე ვთქვათ, საკითხს გავდივართ, რაც არ ეხება ერთი და ორ ადამიანს, ხო, ანუ ეხება ძალიან ბევრ ადამიანს. და ეს არ არის მარტო მოტო, ასე ვთქვათ, მფლობელები, არიან ბევრი ავტომფლობელები და მათ შორის სხვათა შორის სპორტული ავტომობილები, რომელსაც, ნუ არანაკლებია რაოდენობრივად სხვათა შორის. და თანხის, ანუ ბიუჯეტის კუთხითაც არანაკლებ მნიშვნელოვანი სფეროა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ მოტომოყვარულზე ალბათ მინიმუმ 10 ჯერ მეტი ავტომოყვარული არის, ვისაც სპორტული ავტომობილი და შესაბამისი მაყუდში აქვს. მაგრამ რა უნდა გააკეთოს ეხლა აი მაგაზე ვფიქრობ რა, ანუ აი არ შეიძლება ხო რაღაც კონკრეტული ბაიქით სიარული პირობითად ხო, ანუ ვერც გაყიდის ხო, ეხლა ვინ იყიდის ესეთ ბაიქს ხო, რომლითაც სიარული არ შეიძლება სახლში ხო არ დააყენებს. პრობლემა რა არის, იცი კიდევ სერგო, რომ მაგალითად მე ვერ ვიშოვ, მე მყავდა ცოტა ძველი წლოვანების რაღაც ესეთი კონკრეტული მოდელის ბაიკი და ესე არ იშოვება ეს მაყუდშებიც უცხოეთშიც რო გამოიწერო, ყველაფერს ესე ვერ იშოვი და აი ამ შემთხვევაში რა ხდება? შეიძლება დარჩე საერთოდ ისე. ხო, მე ჩემი გამოცდილება შემიძლია გაგიზიაროთ, როცა ეს ამბები დაიწყო, სამწუხაროდ, ეხლა ძალიან არ მინდა რომ ამას ვამბობდე, მაგრამ სამწუხაროდ, ნუ რაღაც ეგრე ვიყავი თავიდანვე განწყობილი, რომ ესენი ამას თავს ვერ დაადგავენ, კაი ხანი და შევინახე ჩემი სპორტული მაყუდში და გამოვწერე, ნუ მე გამიმართლა, იმიტომ რომ ისეთი ტრანსპორტი მყავს, რომლის ქარხნული ოფიციალური მაყუდშიც იშოვება. eBay-დან გამოვწერე, გავწიე დამატებითი ხარჯი, დაუშნოვდა მოტო, შენელდა, ასე შემდეგ, თუმცა ეს რა თქმა უნდა, რომ არავის პრობლემა არ არის და ჩემი პრობლემა არის და ამას არავის თავს არ მოვახვევ და რა ვიცი, ჩემი წარმოდგენით ეს პრობლემა მოგვარდა, მაგრამ აი სწორედ ისევ და ისევ იქ მივდივართ, რომ მოგვარდა ჩემი პრობლემა ამით. ანუ აი ეგ უნდა მეკითხვა, ან არ იცი ზუსტად. ვინ მაძლევს გარანტიას? ეხლა ნამდვილად შემიძლია, მაგ ტრანსპორტით ვარ აქ მოსული და არ ვიცი როგორ, მაგრამ აქ ამოვიყვანოთ და თქვენ კამერებში გაჩვენოთ, აი ზუსტად ის იმ მარკირება და ოფიციალურ პეიჯზე გადავამოწმოთ და არსებობს სერვისის მენიუალი, სადაც ხატია ნახაზით ზუსტად იგივე, ანუ მისი მიყენია ზუსტად. მაგრამ მე ვინმე მაძლევს გარანტიას, რომ მაინც არ დამაჯარიმებენ, აი ამის განცდა, რომ საერთოდ არ ვიცით რა ხდება. აი ამ პრობლემის მოგვარება უნდა დაიწყოს მაქედან, რომ უნდა გავიგოთ რა უნდათ. რომ მერე მივხვდეთ ჩვენ რა პასუხისგაცემა შეგვიძლია მათთვის და კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ რეგულაცია აუცილებელი არის, იმიტომ რომ მართლა აუტანელი გახდა ხა მე თვითონაც მსხვერპლი ვარ ბრჭყალებში მაგის ძალიან ხშირად ყოფილა, რომ ძალიან შემაწუხებელი არის რა, თუნდაც ღამით, რომ მით უმეტეს ეხა დრო გადის, ეს ინდუსტრია იხვეწება, ძველი მოდელები ცოტა იაფდება, უფრო მეტს აქვს საშუალება რომ შემოიყვანოს, ისიამოვნოს, აუტანელი იყო მართლა. ვთქვათ ეგეც, რომ აუცილებელი იყო რაღაც ტიპის რეგულაცია, მაგრამ აი ესე ნაჯახით უბრალოდ ადგე და შუაში გადაჭრა ეს სფერო. ხო, აი ეგ მეც არ მესმის. ძალიან უხეში ჩარევა არის რა, თორე რეგულაცია აუცილებელი იყო რა, მაგრამ განსაკუთრებით ავტომობილებზე ვფიქრობ, რომ ანუ ძალიან იყო აუცილებელი. დაახლოებით 10 წელი არის, რაც მე ჩემი არსებობით, ჩემი არხის არსებობით ვემსახურები მაგას, რომ უსაფრთხოება და ყველა კარგად ვიყოთ და ანუ რა ვიცი, მეც მანდ ვარ ზუსტად, რომ რა თქმა უნდა რომ უნდა დაიხვეწოს, თუ გვინდა რომ განვითარდეს. ეხლა 10 კაცს რო ყავდა მოტო და სიკვდილიანობა რო იყო ერთი, 100-ის შემთხვევაში რა თქმა უნდა რომ ის პროპორციულად იზრდება, ხო? ესეც სამწუხარო რეალობაა. და ყველა კუთხიდან უნდა შევხედოთ, ანუ მარტო იმ მხრიდან შეხედვა, რომ აი ვიღაცა წუხდება და საერთოდ მოვსპოთ სისულელეა და ჩვენ გართობა გვინდა და იქ ვიღაცა წუხდებოდეს არა უშავს, ესეც სისულელე არის და უბრალოდ ყველაზე საწყენი ეს არის, რომ აი ეს დიალოგი, რომელიც გაუგებარი არის, როდის შედგა, როგორ შედგა, დახურულ კარს მიღმა, ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგო, გავიგეთ მარტო ინფორმაცია ეს მესამე პირი, აი მოყოლილით, რომ აი ესე გვითხრეს და ვნახოთ რა იქნება. სქინ, ჩაგეკითხები, შენ ახსენე წეღან ექსპერტის დასკვნა. ეს მეც ბევრჯერ გამიგონია, ასე ვთქვათ, მე უკვე პრაქტიკული кейსი უშუალოდ მე აღარ მქონია, იმიტომ რომ გავყიდე ჩემი მოტოციკლეტი, მაგრამ აი ეს ექსპერტის დასკვნა ხო გამიგია, რომ მიდიან მერე, აი როცა მაგალითად გადაიყვანენ საჯარიმოზე მოტოციკლეტს, ანუ არა მარტო ჯარიმას ითვალისწინებს კანონი, ხო, 200 ლარია თუ არ ვცდები, პლუს ანუ გადაყავთ დაცულ სადგომზე. და მერე ხდება ამის გასაჩივრების უფლება გვაქვს და ხო, გამიგონია რომ არც შეგიძლია დამოუკიდებელი ექსპერტი მოიწვიო, ეს ექსპერტი ალბათ ადგილზე მიდის და ამოწმებს საჯარიმოზე. რამე პრაქტიკა გვაქვს უკვე ესეთი დადგენილი, ამ როცა მაგალითად ექსპერტმა თქვა, რომ ქარხნული არის და ამან იმუშავა ამის საფუძველზე, ან პირიქით მოხდა. აი ისევ და ისევ გადავარდით ხევში და სამწუხაროდ ორივენაირი გამოცდილება არსებობს. ჩემ მეგობარს ქონია შემთხვევა, რომ ექსპერტის დასკვნა აი საკმაოდ ბევრი ფურცელი არის დასურათებული თავისი ბეჭდით, ოფიციალური საბუთი არის, ეს არ არის ვიღაცის მიერ უბრალოდ დაბეჭდილი პრინტერზე სახლში რაღაც ფურცლები. სამხარაულის დასკვნა, ვთქვათ. და ეს ამბობს, რომ აი ეს მაყუჩი ამ ასეთი ტიპის გადაბმით, იქ ყველანაირი ფოტო არსებობს. წიგნივით არის, აი პატარა ბუკლეტია. ადამიანს დააქვს, ეხლა მოტოთი ის არ არის, რომ რაღაცა იმაში ჩადო რო სადღაც, უნდა ატარო გულის ჯიბეთი. აი ემხელა წიგნი დააქვს ადამიანს და ამის მიუხედავად მაინც აჯარიმებენ. ამის შემთხვევაც ყოფილა. ანუ არის ესეთი ფაქტები, რომ სამხარაულის დასკვნის შემდეგ დააჯარიმენ. არის ესეთი შემთხვევები და სამწუხაროდ არის ესეთი შემთხვევები და ასევე არის შემთხვევები, როცა შეხედავენ, არანაირ, საერთოდ არაფერს არ ითხოვენ. ეს ქარხნული არის და მიდიან და აი ისევ და ისევ ვერ ვიგებთ რა ხდება, ანუ როგორ გავიგებთ, როდესაც ანუ იქითა მხარეს ანუ არ არის ექსპერტი, რომელიც ჯარიმას წერს, ხო, ანუ ამ თემის ექსპერტი არ არის. ჩვენ ცალსახად ვხედავთ, რომ ეკიპაჟს, რომელიც პირველი პირია, ვინც შეხებაში არის ჯარიმის დაწერასთან და ამ კანონის დამღებთან ბრჭყალებში, ამის შესაბამისად, ანუ ინფორმაცია არ აქვს. ეს არის როგორც დანებზე იყო, ზუსტად იგივე თემა იყო რა. ანუ ხანდახან მიდგომა არის ხოლმე, რაც მე არ მომწონს ზოგადად ეგ მიდგომა, რომ როცა ნუ თუ არ არის დარწმუნებული, ან ვერ გაარკვია ზუსტად, ასე ვთქვათ, მაღუჩის ქარხნულია თუ არა ქარხნული, გადაყავთ საჯარიმოზე და ნუ მიგითებენ, რომ შეგიძლია გაასაჩივრო. თუმცა რაც აღნიშნე, ეს გასაჩივრება საკმაოდ დიდი ტვირთია თვითონ ბაიკერის მხარეს, იმიტომ რომ აქ არ არის მარტო ის, რომ ჯარიმას გადაიხდი და გამოიყვან, შეიძლება დაგჭირდეს ექსპერტიზები, პლუს ევაკუატორის ხარჯები, იქ დგომის ხარჯები და ათასი რამ, ხო. თან ალბათ იმ მაყუჩით არც გამოგატანენ ესე რომ დაჯდა წამოიყვანო, ხო? ალბათ აი მაგაზე არის საუბარი, რომ უნდა წამოიყვანო ისევ ევაკუატორით. ისევ ევაკუატორით. იმიტომ რომ იმითი არ უნდა იმოძრაო და შეცვალო და რო შეცვლი, მერე კიდე უნდა გააკეთო, ხო? ბუნებრივია დასკვნა, თუ მანამდე რაიმე დასკვნა გქონდა. კიდე საუბარი არის, რომ ეს დასკვნა ოღონდ თან არ ხარ დარწმუნებული, რომ ეს დასკვნა იმუშავებს. ხო, აი ამაშია პრობლემა რა, რომ აბსოლუტური ბუნდოვანება არის და მე მგონი ვერც ერთ მხარეს ვერ გაუგია რა ხდება რა და ამას ჭირდება ერთხელ დროის დახარჯვა ამაზე, კარგად გააზრება. არ ჭირდება ამას ტიქტოკერები და ინფლუენსერები, უბრალოდ არსებული გამოცდილება აიღონ, წაიკითხონ როგორ არის, შეხედონ, რა ვიცი, ჩავიდნენ, ხო, დადიან, ხო, ნახულობენ იქ რა ხდება. თუ მოწონთ, რავი, რომელი ქვეყნისაც მოწონთ, ეხა აქ არ არის უკვე იმაზე საუბარი, რომ იმის ფუფუნება გვქონდეს, რომ ჩვენ ავარჩიოთ. რაღაცა განსაზღვრული სტანდარტი ხო უნდა არსებობდეს, რომ მე ვიცოდე რა არის, აი good job, კაია, ყოჩა ხუთიანია, თუ რავი, ათიანებია ეხა, ხო, აი ხო უნდა ვიცოდეთ რა არის დასაშვები და რა არა, ეს არ ვიცით. დღეს არსებული აი ამ სიტუაციიდან, რომელიც მეც ვიმედოვნებ, რომ უფრო მოწესრიგდება და ყველასთვის იქნება ცხადი. აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ხო? ან დაუშვათ, რომ ხო, არ გვაქვს ასე ვთქვათ ბოლომდე მოწესრიგებული ეს მდგომარეობა. აი რა არჩევების მიცემა შეიძლება ეხლა დღეს როგორც ავტომობილის მფლობელებისთვის, რომლებსაც ეჭვი ეპარებათ თავიანთ მაყუჩებში, ისე მოტოციკლეტების მფლობელებისთვის, აი პრაქტიკული რჩევა რა შეიძლება გავითვალისწინოთ ასე. ნუ ძალიან გამიჭირდება რომ ვიღაცას ვურჩიო რაღაც რეცეპტი რომელიც იმუშავებს, იმიტომ რომ ისევ და ისევ არ ვიცით რა მუშაობს, მაგრამ ნუ მე რაც ვქენი, ერთადერთი ჩემი გამოცდილება შემიძლია კიდევ ერთხელ გავიმეორო, თუ იმ ბუნდოვანებაში რომ თურმე ქარხნული მაყუჩია საჭირო, უბრალოდ წავედი და გამიმართლა ვიშოვე ჩემი მაყუჩი და დავაყენე და მოვიაზრებ, რომ ეს შეიძლება მისაღები იყოს და ემთხვეოდეს იმას, რაც კანონში წერია. თუმცა დარწმუნებული არ ვარ. და რა ვიცი, თუ ვინმეს ამ ყველაფრის მერე რაც ეხლა ხდება, კიდე ღამე გაზაობა და ხმაური ქუჩაში და ის კიდე შეუძლია და ამას რისკავს, დიდი ალბათობით ეს ავტომატურად უკვე რისკ ფაქტორია ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩასაფრებულები არიან ყველგან და არ ვიცი, ვერც იმას ვხვდები რა კრიტერიუმით არჩევენ ვინ დააჯარიმონ და ვინ არა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არაქარხნულმაყუჩიანი, ხმაურიანი მძღოლი მე თვითონ შემიმჩნევია და ზოგჯერ მგონია ხოლმე რომ ეს არ ვიცი, პირად კონტაქტებზე გადის თუ არა. ისე აი აუდიტორიასაც რო უთხრათ, ანუ ამ შემთხვევაში მხოლოდ ჯარიმა არ არის, ხო? ანუ ჯარიმა და გადაყვანაა. კი, აუცილებლად გადაყვანა არის, იმიტომ რომ მანქანისაც და ავტომობილისაც და მანქანისაც და ავტომობილისაც ყოფილა შემთხვევა, რომ ხალხი რაღაც გასვენებაში მიდიოდნენ და დასავლეთისკენ გზაზე ჩამოსვეს სამი ადამიანი ჩემოდნებით დაყარეს, მართლა ოღონდ, ანუ უცხოს არ მოსვლია ესეთი რაღაც რა. და რა ვიცი, აი ესეთი სიტუაციის მერე და ესეთი შემთხვევების მერე, როცა ესეთ რაღაცებს ვიგებთ, უკვე ძალიან რთული არის, რომ შენ რაღაც დასკვნა გააკეთო და მერე პასუხისმგებლობა აიღო თავზე, რომ ვიღაცას урჩიო, რომ მოდი აი შენ ესე ქენი და ეს იმუშავებს, იმიტომ რომ უბრალოდ რეცეპტი არ გვაქვს. რა კონკრეტულ რჩევას ვერ ვაძლევთ ეხლა, ხო? ანუ მათ შორის სამხარაულშიც რო წავიდეს და ექსპერტიზა გააკეთოს, ნუ როგორც ეხლა შენი თქმით, ზარალია დროის, თანხის, დისკომფორტის მომტანია, მაგრამ აი მე ალბათ გარანტია არა გაქვს. გარანტია არ გაქვს და მე ალბათ ესე ანუ მე რო ვიყო ყველა, ანუ მე რას ვიზავდი, რომ მე მქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ მე შემეძლოს მოვიქცე ყველას მაგივრად, არის რომ გავაკეთებდი დასკვნას, ან უბრალოდ ვივლიდი როგორც დავდივარ და თუ დამაჯარიმებდნენ აუცილებლად ვიჩივლებდი, იმიტომ რომ მანამდეც გასაჩივრებამდეც შეგიძლია რომ უკვე გადაყვანილ მოტოზე მე ხო იმას ხელს ვეღარ მოვკიდებ, ჩემთან გარაჟში აღარ მყავს. იქვე შემიძლია სამხარაულის ან რა გავაკეთო დასკვნა და ამ დასკვნით მერე უკვე გავასაჩივრო ეს ჯარიმა. რა თქმა უნდა მე მაინც ვკარგავ დროს, რა ვიცი, თვენახევარზე ორ თვეზე მეტი შეიძლება გამეწელოს რომ უტრანსპორტოდ ვიყო, თუმცა არის შემთხვევები, როცა აი მოიგო ესეთმა გამსაჩივრებელმა და ალბათ ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რომ უბრალოდ ყველამ, ვისაც ესეთი პრობლემა შეექმნა, გაასაჩივროს. და ანუ სადღაც მერე ეს პრობლემა მოიწვევს. პრევენციას ვერ ვაკეთებთ მოკლედ. მეც ზოგადად ჩემი რჩევა ეს იქნება, რომ მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ მოწესრიგებულები ვიყოთ, მათ შორის ანუ ბაიკერებიც, თუნდაც ეკიპირობების კუთხით და მოტოციკლეტიც გვქონდეს მოწესრიგებული, ეს ალბათ ზოგადად ნაკლებად ყურადღების მიმქცევი არის ყოველთვის და ხო რა, ერთგვარი რაღაცა ამის პრევენცია ვერ იქნება ნამდვილად, მაგრამ ზოგადად ზედმეტი ყურადღების მიქცევი სამართალდამცავების მხრიდან და ისედაც საკუთარი თავისთვის არის მნიშვნელოვანი და საკუთარი უსაფრთხოებისთვის და ანუ თან ეს იმიტომ ვთქვი, რომ ხშირია ხოლმე რატომღაც აი ისე სოციალურ ქსელში ჯგუფებში მსგავსი პოსტები იწერება, როცა აი ხდება არ ვიცი მაყუჩის გამო თუ სხვა შესაძლო დარღვევის გამო გაქცევა საპატრულო ეკიპაჟისგან რა და ეს დიდი პრობლემა არის ვინ თუ არა და სქინი მინდა რომ ანუ ამ კუთხით რაღაცა რჩევა ხო რა ვიცი მეგობრებო ანუ მე მგონი მაინც ჯობია რომ ნუსად ნუ გავიქცევით იმიტომ რომ იმ გაქცევაში ეხლა მოტოს დაკარგვის მაგივრად სიცოცხლე და კიდური და ჯანმრთელობა დავკარგოთ რა ვიცი მე მგონი სასწორზე ამ ორი რაღაცის დადება აბსოლუტურად არ ღირს და არც იმას ვემხრობი, რომ ვთქვათ, აი ნომრის გარეშე ვიმოძრაოთ და ნუ ეს სიგიჟე არის, იმიტომ რომ ქაოსში გადადის უკვე და რაღაც ანარქიაა და არაადეკვატურია, მაგრამ როგორი არის, რომ გიწესებდნენ ისეთ წესს, რომელსაც თავი დაბოლო არა აქვს და გიწევდეს, რომ რაღაცა დაემორჩილო და მოერგო და არ ვერც იმ აგრესიას გავამტყუნებ, თუმცა მე მაინც მგონია, რომ ხა არ ვიცი, ასაკით პატარაც არ ვარ, ეხა იმ ასაკში მე არ ვარ, რომ რაღაცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რა ჩემი კონტენტიც სულ ეხება უსაფრთხოებას, რა ვიცი, ურთიერთპატივისცემას და რაღაც ახლის სწავლას, რომ ეს კულტურა განვითარდეს და როგორ ვავითარებთ ამ კულტურას პოლიციისგან გაქცევით სამწუხაროდ ვერ განვითარდება, იმიტომ რომ ეს უფრო მეტი აგრესიის და უფრო ამ მტრობის, უფრო გაღიზიანების და იმის წინაპირობა იქნება რა. ალბათ, რა ვიცი, თუ სამართალზეა საუბარი, სამართლებრივად მიდგომაზეა საუბარი, ყველამ უნდა გაასაჩივროს. აბსოლუტურად ყველა მისთვის რომ მართალია, უნდა გაასაჩივროს, სამწუხაროდ დახარჯოს ეს დრო და ფული იმაზე, რომ იმდენი кейსი დაგროვდეს, რომ ბოლოს ვიღაცას მოხვდეს ეს თვალში, ვისაც საჭიროა და თქვან რომ რა ხდება, რაღაცა პრობლემა არის რა. ესე გარკვეული ინიციატივები ხო არ ყოფილა, რომ პირობითად ამაზე თუნდაც საკანონმდებლო ორგანოს მივმართოთ რა, ანუ აი ხა საკმაოდ ბევრია, დიდი საზოგადოება, დიდი community ხართ ძალიან რა და ანუ ყოფილა ესეთი ინიციატივა. კი, აი როგორც ჩვენ ვნახეთ, იყვნენ რაღაცა ჯგუფები, რომლებიც მე არ ვიცი რა კრიტერიუმით შეირჩა, უბრალოდ მე იქ არ ყოფილვარ და ვერ მოვხვდი თუ არ მოვხვდი, არ ვიცი, მაგრამ მე სამწუხაროდ არავისთან ამაზე დიალოგი არ მქონია, თუმცა აი იუტუბერები რო ვახსენეთ, რაღაცა რაოდენობა ადამიანების, ვისაც ეს გავლენა მაყურებელზე და მოტო ავტო მოყვარულებზე აქვთ, შეხვდნენ მთავრობის წარმომადგენლებს. და აი რა ვიცი, შედეგად მივიღეთ რამოდენიმეჯერ გადავადებული კანონი, რომელიც დღემდე გაუგებარია. რა ვიცი, თუ ვინმეს ჩემი აზრი რამეში დააინტერესებს, მე აქ უკვე მე მგონი ყველაფერი ვთქვი და ძალიან გამიჭირდება რომ კიდე რამე დავამატო, თუმცა სასწრაფოდ არის ამის რაღაცა კალაპოტში მოქცევა საჭირო, რომ კიდე ისევ და ისევ რომ ვიცოდეთ უბრალოდ რა ხდება. აქ არ არის მარტო ის, რომ კანონი არასწორად აღსრულდება. აქ საუბარი არის იმაზე, რომ კანონი არ წერია ფაქტიურად. აი სად ღეგრძელოს უფრო გავს ეს ვიდრე კანონს, იმიტომ რომ რაღაც გაბნეული ჩარჩოებია რა და რეალურ სურათს ვერ ვიღებთ. ანუ მყავს მოტო, აყენია ქართული ნიმაყუჩი და ისევ გარანტია არ მაქვს, რომ დამაჯარიმებენ თუ არა და ეს რითი შეიძლება უბრალოდ რო ახსნა. გარდა იმისა, რომ მიკერძოებულად უბრალოდ ვიღაცებს ალბათ არჩევენ, არ ვიცი. ნუ იმედი მაქვს, რომ აი ჩვენი პოდკასტიც რაღაც გარკვეულწილად იმპულსი იქნება, თუნდაც ანუ საკანონმდებლო ორგანოებისთვისაც რა. იმედია, იმედია. დავით. მე მგონი შეგვიძლია ფანტასტიკური რა, ანუ ძალიან საინტერესო, ფანტასტიკური პოდკასტი გამოგვივიდა. სუპერსკინი, ძალიან დიდი მადლობა შენ მონაწილეობისთვის. მე ერთადერთი რა ვიცი, თუ მიმართავ რამენაირად აი ახალ დამწყებ მაგალითად ბაიკერებს რა, იმიტომ რომ მე წავაწყდი შენს არხზე, ასე ვთქვათ, რომელიც სადაც საკმაოდ მრავალრიცხოვანი, ასე ვთქვათ, აუდიტორია გყავს, ხო? ძალიან ბევრი რჩევა გაქვს, ხო? ანუ ძალიან ბევრი რაღაც ესე საინტერესო კონტენტი გაქვს, რაც უსაფრთხოებას უკავშირდება, ხო? და ნუ ბაიკი მაინც რაღაცნაირად ასოცირდება მაინც უფრო აი ახალგაზრდა ადამიანებთან, ხო? რომელსაც რაღაც აი არ ვიცი ეს ადრენალინი უნდათ, ხო? აი მათ რომ მიმართო, თუნდაც ანუ რამე ესეთი რჩევა რომ მისცე, რა გაითვალისწინონ? ვინც ქუჩაში აპირებთ სიარულს და როგორც სპორტს ამას არ უყურებთ და დარწმუნებული ვარ, რომ 99% ესე არის საქართველოში, უბრალოდ გაუფრთხილდნენ საკუთარ ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ყველაფრის ხარჯზე რა ასაკშიც არ უნდა იყო, მნიშვნელოვანი არის, რომ დარჩე ცოცხალი და იყო ჯანმრთელი, იმიტომ რომ ჩვენს უკან დგას ჩვენი ოჯახები, რა ვიცი, მთავარი ოჯახები და მერე შექმნილი ოჯახები, თავისი შვილებით და ასე შემდეგ და ერთი ეს და ვინც ოდნავ მაინც დაინტერესებული არის, რომ ამ სფეროს შეხედოს როგორც სპორტს, აგერ ქალაქიდან რამოდენიმე კილომეტრში გვაქვს რუსთავის ავტოდრომი და მობრძანდით, ისიამოვნეთ, რა ვიცი, გამოუშვით ეს ბოლი იქ და დარწმუნებული ვარ, რომ მერე უკვე ქალაქში საერთოდ სხვანაირად შეხედავთ სიარულს და საერთოდ აღარ მოგინდებათ იმის კეთება, რაც იქ ხდება. იმიტომ რომ აი ეს, რომ ქალაქში გონია, რომ მე მგონი ჩქარა დავდივარ, სინამდვილეში სასაცილო არის იმ გადასახედიდან, რასაც რაიდერები ტრეკზე აკეთებენ რა. საუბარი არის აი რუსთავის ავტოდრომზე და რა ვიცი, ვისაც ჩქარა სიარული უნდა და რაღაცა მართლა ეს სისხლი უდუღს და ეს ადრენალინი აწუხებს. ხო, ნუ ეს ქალაქში დაუშვებელია მართლა. ნუ, ბუნებრივია, კი, ბევრი იტყვის ახლა რომ მოტო მაგისთვის ვიყიდე რომ ჩქარა ვიარო, მაგრამ ნუ რა ვიცი. თუმცა ქალაქში არის შეზღუდვა სიჩქარის. რა თქმა უნდა და მოგწონს ეს ჩვენ თუ არა და უხდება ეს ფორმატ თუ არა, უნდა დავემორჩილოთ ამას, იმიტომ რომ ეს არ არის გათვლილი მარტო ჩემზე, ან თქვენზე. გათვლილი არის ყველაზე, იმიტომ რომ რა ვიცი, აბა იმ ოჯახებს კითხეთ, ვისაც შვილი დაეღუპა ან მეუღლე დაეღუპა მოტო საგზაო შემთხვევით. ან იმას, ვისი ოჯახის წევრიც დაიღუპა, როცა დაეჯახნენ ამ მოტოთი. ხო და რა ვიცი, ეს უნდა გვახსოვდეს სულ ამ სასწორზე რა დევს. და რა ვიცი, მესმის რომ ეხლა დღეს შეიძლება ბევრს არ ქონდეს ამის საშუალება, რომ ესე დისნეილენდივით იქ ჩავიდეს და გაერთოს, მაგრამ მართლა გულით ვისაც უნდა, არ არის ისეთი წარმოუდგენელი არც ტარიფი და არც გარემო იქ, რომ ვერ ჩავიდეს და ეს ბოლი ვერ კაი ტრასებია. სპორტული მოტოები განსაკუთრებით იწარმოება ტრეკისთვის და ვისაც ძალიან ჩქარა სიარული უნდა, საბედნიეროდ გვაქვს ტრეკი. აი ეს არის ჩემი რჩევა. მოკლედ, აი ეს პოზიტიურ ნოტაზე დღევანდელ პოდკასტს ფაქტიურად ვასრულებთ. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ჩვენი თანაწამყვანი დავით ყურაშვილი და სუპერსკინი ჩვენი სტუმარი, რომელთან ერთად ძალიან საინტერესო რჩევებიც მივიღეთ, ძალიან საინტერესო ექსპერტიზაც გავაჟღერეთ, აი როგორც სამართლებრივი, ისე რაღაც კულტურულიც რა და მოკლედ დაგემშვიდობებით უკვე სამშაბათამდე. ეს იყო Business Face-ი, მე გახლავართ სერგო ავსაჯანიშვილი და სამშაბათს შევხვდებით ისევ საინტერესო პოდკასტში.